ბათუმში ლიფტის შახტაში დაშავებული ქალის მდგომარეობა მძიმეა, როგორც კლინიკა მედინაში განაცხადეს, ქალბატონი რეანიმაციულ განყოფილებაში ამოთავსებული, მას ხერხემლისა და გულმკერდის მალების კომპრესიული მოტეხილობა აღენიშნება. პაციენტს ზურგის ტვინის ნაკნების ორმხრივი მრავლობითი დაზიანება აქვს, ასევე პნევმოთორაქსი აღენიშნება, აცხადებენ კლინიკა მედინაში. ბათუმში ლიფტის შახტაში 40 წლამდე ასაკის ქალი ჩავარდა, შემთხვევა საზღვაო ჰოსპიტალში მოხდა, დაშავებული მედინაშია გადაყვანილი. ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 124 მუხლი დაიწყო, რაც გაუფრთხილებლობით ჯანმრთელობის ნაკლებად დაზიანებას გულისხმობს.